PMG. ამერიკის შეერთებულ შტატებში საერთაშორისო განვითარების აგენტოს პროექტის მართველობა განვითარების პარკლებში კომპანია სავი განახორციელებს ერთწლიან საგრანტო პროგრამაზე პროგრამას და ამაზე ვისაუბრებთ, რომელიც მიზნად ქართველი ტრენერების კვალიფიკაციის ამაღლებას ისახავს. მარიამ ქოიავა სავი კონსალტინგის მართველი პარტნიორია საქმე ინგლის ეთერში. დილამ შტობის მოგესალმებით. საქმის კურსი კინაღამ წამოს და საქმის კურსი 15 საათზე. პირველში მარიამ ამ პროგრამაზე რომ გითხრათ, ეს ერთწლიანი პროგრამა რა კომპონენტებისგან შედგება და დაიწყო თუ არა ასე თქვით მისი განხორციელება. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ ძალიან აქტუალური თემატიკაა და მიხარია რომ დაგაინტერესებთ და ესე მივაწვდეთ ძალიან ბევრ დაინტერესებულ პირსხმას. რაც შეეხება ჩვენ საგრანტო აქტივობას, ერთი წლის განმავლობაში USAID-ის G4G-ის პროექტის მხარდაჭერით და ამ პროექტის ბენეფიციარი იქნება ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახური, სავი კონსალტინგი განახორციელებს რიგ აქტივობებს. ეს აქტივობები შეგვიძლია და ყოთ ორი მიმართულებით. პირველი მიმართულება ეს არის ქართულ ენაზე სატრეინინგო მასალის ადაპტაცია, რომელიც ფას ფონდის, ანუ საერთაშორისო აი ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტების მიერ შემუშავებული და აპრობირებული მასალა არის. ეს კონცენტრირებული იქნება და ტრენინგებს რა თემაზე იქნება? თემატიკა იქნება ცირე და საშუალო ზომის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტები და ეს არის სწორედ 2016 წელს ახალი რეგულაციებიდან, ახალი კანონიდან გამომდინარე ახალი რეგულაციების ხელშეწყობაში და ესე ვთქვათ გადასვლაში დაეხმარება ძალიან ბევრ ქართულ SME კატეგორიის კომპანიას და ეს არის ერთი კარგი ამბავი ის რომ ქართულ ენაზე გვექნება მაღალხარისხიანი მასალა. აქამდე არ ქონდა ეს მან როდესაც ეს კანონი მივიღეთ და გადავედით თქვა ფინანსური ანგარიშგების ახალ სტანდარტებზე, მაშინ ხშირად ქონდა საუბარი თქვა რომ საქმის კურსი საქმე ინგლისში და მაშინ იყო რომ თქვა ბევრმა არ იცის, მითუმეტეს მცირე და საშუალო ბიზნეს წარმოადგენლებმა თქვა არ აქვს საკმარისი ინფორმაცია აი ამ ახალი სტანდარტების შესახებ. აქამდე ხელმისაწვდომი იყო ქართულ ენაზე ეს პროფესია. აქამდე უშუალოდ სტანდარტი თავისთავად იყო ხელმისაწვდომი ქართულ ენაზე. ეხლა საუბარი არის დამატებით ესე ვთქვათ სატრეინინგო მასალაზე, რომელიც გაცილებით უფრო გაუმარტივებთ და დაეხმარებით რა თან კომპანიაში მომუშავე პიროვნებებს, რომ უკეთ გაიგონ აი ამ სტანდარტში რა წერია, ესე რომ ვთქვათ. რა, ანუ თავისი სავარჯიშოებით, თავისი უფრო მეტი ახსნა განმარტებებით, რაც თამამად შეგვიძლია ამ სფეროში მომუშავე, ესე ვთქვათ, პროფესიონალებმა ვთქვათ, რომ გაცილებით გაუმარტივებთ კომპანიებს გადასვლის და შემდგომ თუნდაც თანმიმდევრულად მიყოლის მომენტს. ანუ ეს არის ჩვენი აქტივობის ერთი ნაწილი, ხოლო მეორე და უფრო საინტერესო ნაწილი ეს არის საბოლოო ჯამში ისეთი ტრენინგის შექმნა, რომელიც SME კომპანიაში მომუშავე შავე ბუღალტრებს თუ ფინანსისტებს და ატრეინინგებს, ანუ ჩვენი საბოლოო მომხმარებელი არის SME კომპანიაში მომუშავე პიროვნება. აი ამ აქტივობას რამოდენიმე ნაბიჯის, ასე ვთქვათ, გადადგმით მივაღწევთ. პირველ რიგში ეს არის ინგლისურ ენოვანი ტრენერების დატრეინინგება, რომელიც ყველაზე ახლოს, ანუ უკვე მალე პრინციპში ჩატარდება. შესარჩევი კონკურსი ტრენერებისთვის უკვე დავიწყეთ. ტრენინგი უშუალოდ ჩატარდება 8-12 ოქტომბერს და ტრენინგს ჩატარებს საერთაშორისო ექსპერტი მაიკლ ველსი და ძალიან ისეთი ძალიან კარგი პროფესიონალი არის და ჩვენ იმედი გვაქვს რომ დიდი აქტივობა იქნება შესარჩევ კონკურსში იმ კუთხით რომ საუკეთესოები საუკეთესოთა შორის მარტო მოხდეს. რამდენ ადამიან შეუძლია რომ მიიღოს ამ ტრენინგში მონაწილეობა? თვითონ TOT, კი ბატონო, თვითონ ინგლისურენოვანი ტრენერთა ასე ვთქვა ტრენინგი 30-დან 50 ადამიანამდე იქნება შედგენილი, ანუ ჯგუფის კომპლექტაცია. ჩვენ ფიქრობთ რომ რაოდენობიდან გამომდინარე ძალიან ოპტიმალურია, ანუ აქ არ იქნება ესეთი კონკურსი, რომ რა ვიცი, ერთ ადგილას დავუშვათ 10 ადამიანი მოდიოდეს. შემდგომი ეტაპი უკვე ამ ინგლისურენოვანი ტრენერების დატრენინგების შემდგომ უკვე არის ქართულენოვანი ტრენერების დატრენინგება, იმიტომ რომ ინგლისურმა ენამ მხოლოდ არ შეუქმნას ბარიერი ქართულენოვან პროფესიონალსაც. უკვე იგივე თავისთავად მასალით დატრენინგდება ქართულენოვანი ტრენერებით და ეს მოხდება უკვე ამ წლის დეკემბერში. ანუ ოქტომბერში და დეკემბერში. დიახ, შესაბამისად შესარჩევი კონკურსი იქნება ქართულ ენაზე პროგრამა ტრენინგის ესეთი შემუშავება. კლიენტ ადაპტირებული უნდა იყოს უკვე ქართულ ენაზე და ამ აქტივობის მესამე ბოლო ეტაპი არის უკვე ინდუსტრიაში მომუშავე პიროვნებებისთვის საპილოტო ტრენინგების ჩატარება და ესე რომ ვთქვათ გატესტვა იმის თუ როგორ იმუშავებს და რაიმე ტიპის მოდიფიკაცია ხო არ დაჭირდება პროცესში თავისთავად აი ამ ჩვენ შემუშავებულ ტრენინგებს. როგორ უნდა მოხდნენ ადამიანები ტრენინგებში? ინგლისურ ენაზეც და კი ბატონო, პირველ რიგში ჩვენ თავის გვაქვს შემუშავებული ერთიანი სტრატეგია
ტექნოლოგია, ესე რომ ვთქვათ, როგორ მივაწვდინოთ ხმა, რაც შეიძლება მეტ რელევანტურ პიროვნებას, თავისთავად ინფორმაცია მის შესახებ განთავსებულია, როგორც პროფესიული ორგანიზაციების, ასევე უშუალოდ სარასის, ასევე ჩვენ ვებგვერდზე, JobsG-ზე და სხვა, ესე რომ ვთქვათ, პოპულარულ ვებგვერდებზე. ამასთან დაკავშირებით უკვე, ესე რომ ვთქვათ, ნიუსებიც და სტატიებიც იწერება, ეს არის ერთი. ასევე ყველა დაინტერესებულ კომპანიას, სადაც შეიძლება რომ ეს პროფესიონალები იყვნენ, ჩვენ პირადად ხვდებით ამ კომპანიებს და იქაც, ესე ვთქვათ, შესაბამის პიროვნებებს და გადაწყვეტილების მიღებ პიროვნებებს, იმისათვის რომ მაქსიმალურად დავაინტერესოთ და ვაჩვენოთ ამ რეფორმის სარგებელი და ამ აქტივობის სარგებელი, როგორც უშუალოდ ჩართული ტრენერებისთვის, ასევე კომპანიებისთვისაც. და აქვე შემიძლია ვთქვა, რომ აქტივობა არის ძალიან მაღალი. ყველა, აი მაგალითად გასულ კვირას და ამ კვირის განმავლობაში შევხვდით პრაქტიკულად ყველა დიდი ზომის აუდიტორულ კომპანიას, ყველა პროფესიულ სასწავლებელს, ყველა უნივერსიტეტს და მსხვილ ბანკებსაც, სადაც ეს ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტების კუთხით ცალკე დეპარტამენტებია გახსნილი, ყველას ვისაუბრებით და ყველას, ესე რომ ვთქვათ, აი პიპირონულ დონეზე უკვე მიდის დაინტერესება, რომ აი რა ბენეფიტს მოუტანს ეს საბოლოო ჯამში ტრენერებს. დღეს ვარ სადღაც შუაში იმ განვლილი პერიოდისა, რომელიც ამ სამუშაოებისთვის მომზადებას გულისხმობდა, იმ ტრენინგებისა, რომელიც უკვე კონკრეტულად ადრესატებამდე ინფორმაციის მიტანას გულისხმობს. მოდი წინა ნაწილიც გავაცნოთ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესებულია, ვინც ამ სფეროში არის და რეალურად რისგან მიიღებენ შედეგს. იყო შეხვედრები ადამიანებთან მთელი წლის განმავლობაში, 200-მდე შეხვედრა იყო, რა 200-მდე ადამიანთან იყო შეხვედრა, როგორც ვიცი, 2000-მდე ადამიანთან. რა ეტაპები გაიარეთ, ვიდრე ამ პროგრამასთან დაკავშირებით კონკრეტულად ამ საჭიროების გადაწყვეტის აუცილებლობამდე მიხვიდოდით? იმიტომ რომ ფაქტია, რომ გამოიკვეთა, რომ საჭირო არის მასალა ქართულ ენაზე, ტრენინგების ჩატარება, კონკრეტული თქვათ კურსის მომზადება. ვისგან მიიღეთ რეალურად ინფორმაცია? ეს იყო თქვათ ბაზრისგან წამოსული მოთხოვნა, რომ ეს გვჭირდება და რეალურად რასა და რას შორის გაკეთდა არჩევანი? კარგი, ანუ პირველ რიგში აქტივობები, სავის აქტივობებზე ვისაუბრებ ამ რეფორმასთან მიმართებაში. აქვე შემიძლია ვთქვა, რომ როგორც კი კანონი შეიცვალა, სავი აქტიურად უკვე 2016 წლიდანვე აღნიშნულ სტანდარტებში ქართულ ენაზე მორგებულ ტრენინგებს უკვე სთავაზობდა მომხმარებელს. ანუ ჩვენი აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩემი გუნდის წევრებს, რომლებიც გვერდში მედგნენ და მეხმარებოდნენ თუნდაც ამ მასალების ადაპტაციაში 2 წლის წინ. ეს ტრენინგები და ფართო სახის შეხვედრები თავისთავად ამას ატარებდა არაერთგზის და ძალიან ხშირად მარეგულირებელიც და სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ შორის ბანკებიც და პროფესიული სასწავლებლებიც. ჩვენი მხრიდან 2017 წლის განმავლობაში ჩვენ 2300 პიროვნება დავატრეინინგეთ, რაც ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე ძალიან ესეთი კი კარგი რიცხვი არის. 117 კომპანიასთან ჰქონდა შეხება, ჰქონდა 10 საჯარო შეხვედრა, სადაც თითო შეხვედრას დაახლოებით 150 ადამიანი ესწრებოდა და ეს ყველაფერი ეთმობოდა ამ რეფორმის და აი ამ სტანდარტით ანგარიშგების, ესე რომ ვთქვათ, სარგებლის და უპირატესობების ჩვენ დანახებაში, ესე რომ ვთქვათ, რა ინდუსტრიისთვის. გამოიკვეთა ამ შეხვედრებიდან, რომ ინტერესი თავისთავად ძალიან დიდია, თუმცა თავიდან ყოველთვის ხედავდნენ აი იმ დიდ შრომას და იმ დიდ რესურსს, რაც საჭირო არის ამ ნაბიჯების გადასადგმელად. აქვე ვიტყვი, რომ ამ სტანდარტების მიხედვით სატრენინგო მასალის მოდიფიკაცია და შემუშავება ისედაც მარეგულირებელ სტრატეგიაში ჰქონდა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს გაუადვილებს SME კომპანიებს გადასვლის მომენტს. და რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ რა კონტენტიც, ანუ რა მასალაც შეიქმნება უკვე ჩვენი კომპანიის ჩართვით და ჩვენი კომპანიის აქტივობით, ეს იქნება ის მასალა, რომელიც SME კომპანიაში, ასე ვთქვათ, კონცენტრირებულ დაახლოებით 8000 პიროვნებაზე არის საუბარი დღევანდელი გათვლებით. ძალიან ძალიან გაუმარტივებთ და დაუზაგავთ დროს და თავისთავად რესურსებს. თავდეს თარგმნის პროცესი, ანუ ბევრი ტექნიკური ტერმინი, ან რამდენად მარტივია, რთული? თავად შემიძლია ვთქვა, რომ პროცესი არის საკმაოდ ბევრი გამოწვევით სავსე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ტექნიკური და აი კოდექსის ენა არის პრაქტიკულად, შეგვიძლია ვთქვათ. რთული ენა არის და მთავარი პრინციპი სწორად რომ დავნერგოთ სტანდარტი არის, გავიგოთ რა წერია სტანდარტში და სწორი ინტერპრეტაცია მივცეთ ამას. აქაც ვიტყვი, რომ სამი ცოტა ესეთი ინოვაციური მიდგომა შეიმუშავა თვითონ თარგმნის პროცესთან დაკავშირებით. თავისთავად აქ ჩართული ყავს მაღალკვალიფიციური თარჯიმნები, რომლებიც გვეხმარებიან ოპერატიულად, ასე რომ ვთქვათ, მასალის გადათარგმნაში, თუმცა ასევე ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ეგრეთ წოდებული review committee და
გავარქვით, რომელიც დაკომპლექტებული არის ამ სფეროში მოღვაწე პროფესიონალებით, ვისაც ესმის ტექნიკური ენა და ეს სავის წარმომადგენლებიც არიან ამ კომიტეტში და მათ შორის საერთაშორისო აუდიტორული კომპანიების წარმომადგენლებიც და ჩვენ გვეხარია რომ ისინიც ჩართულები არიან ამ პროცესში და უკვე თითოეულ სატრენინგო მოდულს ჩვენი კომპეტენციებიდან გამომდინარე გადავხედავთ ამ ვივი კომიტეტის წევრები და უკვე ვუყურებთ რამდენად არა თარგმნის სწორეს ვამოწერთ არამედ რამდენად აზრი არის სწორად გამოხატული ინგლისურიდან ქართულ ენაზე. და ვიდრე ტრენინგები დაიწყება, შეიქმნა გარკვეული ონლაინ პლატფორმაც, რომელიც დღესაც ხელმისაწვდომი არის ამ ინფორმაციებამდე. რეალურად რამდენად არის ის ინტერაქციული ან ისეთივე ვთქვათ გადახედვის რეჟიმში ან ისეთივე რა ინფორმაციის მოცულობის და მატარებელია და ვისთვის შეიძლება გახდეს საინტერესო ეს ონლაინ პლატფორმა? კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ 17 წელს ჩვენ ქონდა ძალიან ბევრი ასე რომ ვთქვათ პირადი შეხება ამ სფეროში მოღვაწე პიროვნებებთან, ქონდა გასვლითი ესე რომ ვთქვათ შეხვედრები ბათუმშიც, ქუთაისშიც და სხვა ქალაქებშიც. ამან გვაჩვენა ის რომ რეგიონში მყოფ პროფესიონალებს ჩვენ ვერ წვდებოდით, ჩვენ ამ შემთხვევაში სავის გულისხმობ. აქედან გამომდინარე 2018 წელს სავი ედუკეიშენს ან ჩვენი საგანმანათლებლო მიმართულების ვებგვერდზე ჩავაშენეთ ესეთი თული, ეს არის IFRS ექსპერტი, ანუ ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტების ექსპერტი, სადაც მოცემული არის ყველაზე კრიტიკული სტანდარტები, ხშირად ასე ვთქვათ, დასმული კითხვები, ოღონდ კითხვები და არა პასუხები, შემოდის ჩვეულებრივად იქ მომხმარებელი, გადის რეგისტრაციას, რომელიც სრულად არის ასე ვთქვათ უფასო, სვამს კითხვას და რამოდენიმე დღის განმავლობაში ის იღებს მის кейზზე მორგებულ პასუხს. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის მასალა, რომელსაც თვითონ ადამიანი დაამუშავებს, გარდა ამისა რეალურად არსებობს დამხმარე ადამიანი, რომელიც შეიძლება არც იცოდე და გარკვეულწილად არის პედაგოგი, მასწავლებელი, კონსულტანტი, ექსპერტი, რომელიც ხო? კი ბატონო, ანუ ეს პლატფორმა ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამ პლატფორმით, იმიტომ რომ ისევ და ისევ ამ მიმართულებითაც პირველები ჩვენ ვიყავით, სავი იყო, განახორციელა ზოგადად მსგავსი რამ. აქვე ვიტყვი, აქტიურობა პლატფორმაზე არის ძალიან მაღალი და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, არა მიკრო და SME, არამედ მსხვილი ზომის კომპანიებიდანაც მოდის ძალიან კომპლექსური кейსები და ჩვენ გვეხარია, რომ არის ნდობა, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური ინფორმაციაც არის ხოლმე მოცემული აი ამ კითხვებში. და თამამად შემიძლია 6 თვის შედეგი შევაჯამოთ თვითონ IFRS პლატფორმის და ვთქვა, რომ ძალიან ძალიან წარმატებული პროექტი არის იმ კუთხით, რომ ჩვენ დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ ბევრ პროფესიონალს ეს უადვილებს იმ კონკრეტულ მომენტში, აი რა კითხვაც გაუჩნდება იმ კითხვაზე მიღებული პასუხებით. ანუ ეს კიდევ ტრეინინგისგან კიდევ განსხვავებული რამ არის. ცალკე кейსური შემთხვევების განხილვა, როცა არ ვაკეთებთ ხშირად დასმული კითხვების პასუხებს შეგნებულად არ ვდებთ ვებგვერდზე, იმიტომ რომ სწორედ ეს ინდივიდუალური კონსულტაციის იქნება, ეს თუ ინდივიდუალური кейსური მიდგომა არ დაირღვას არცერთი კომპანიის შემთხვევაში და თითოეულმა კომპანიამ მიიღოს კონკრეტულად მასზე მორგებული და მისთვის ასე ვთქვათ შედგენილი პოზიცია იქნება ეს თუ პასუხი. არჩეულობრივი შესაძლებლობა უკვე და წარმატებებს გისურვებთ მომდენო თვეების განმავლობაში დაგეგმილ ძალიან საინტერესო პროექტთან დაკავშირებით. მადლობა თქვენს სტუმრობისთვის. მარიამ ქოიავა, სავი კონსალტინგის მართული პარტნიორი იყო საქმიანი დილის სტუმარი.